მოგესალმებით მეგობრებო. დღეს წარმოგიდგენთ ნესლიხან ათაგიულისა და ენგინ აგიურექის ბიოგრაფიის, ცხოვრების და კარიერის შესახებ ინფორმაციას. თხოვნა გამოიწეროთ არხი, გააქტიუროთ ზარის ნიშანი და მონიშნოთ ყველაზე, ასე ყოველთვის მიიღებთ ჩემი ახალი ვიდეოების შესახებ შეტყობინებას. მაშასე დავწყოთ. ნესლიხან ათაგიული. ნესლიხან ათაგიული დაიბადა 1992 წლის 20 აგვისტოს. არის 28 წლის. დაბადების ადგილი სტამბოლი, მსახიობი და მოდელი. ნესლიხანი სწავლობდა იედინ-თეფეს უნივერსიტეტის თეატრალურ ფაკულტეტზე. ის დაიბადა იაშარ შენელ ათაგიულის ოჯახში. ნესლიხანის მამა იყო მძღოლი, დედა კი დიასახლისი. ჰყავს 7 წლით უფროსი ძმა, ილთაი ათაგიული. ნესლიხანს განსხვავებული გარეგნობის გამო ხშირად ამსგავსებდნენ აზიურ ქალს. სინამდვილეში მამა ჩერქეზი, დედა კი ბელარუსიიდან ჰყავს. 8 წლის ასაკში მიიღო ნესლიხანმა გადაწყვეტილება გამხდარიყო მსახიობი, რის შემდეგაც მისი სურვილი მშობლებს გააცნო და 13 წლის ასაკში მივიდა სააგენტოში. ნესლიხანით მალევე დაინტერესდნენ და 13 წლის ასაკში მან მიიღო პირველი როლი. 2006 წელს მან მონაწილეობა მიიღო ფილმში პირველი სიყვარული, სადაც ბახარის როლი განახორციელა. მან პარტნიორობა გაუწია მის მსოფლიო 2002-ის გამარჯვებულ თურქ მოდელსა და მსახიობს აზრა აკინს და თურქეთში საუკეთესო მსახიობ მამაკაც ჰარით ერგენჩს. ნესლიხანმა ჯილდო მიიღო ოქროს ბურთის კინოფესტივალზე, როგორც საუკეთესო დამწყებმა მსახიობმა ბახარის როლისთვის. 2011 წელს მონაწილეობა მიიღო ფილმში გასაწმენდელი, რომელიც არის ფსიქოლოგიური დრამა, სადაც პარტნიორობა ოხჯან დინისმა გაუწია. ფილმში ნესლიხანისა და ოხჯანის ინტიმურ სცენებს 2 დღის განმავლობაში იღებდნენ. 18 წლის ნესლიხანს ფილმში ნაყოფის მოშორების სცენარის თამაშიც კი მოუწია. ფილმმა კრიტიკოსებისაგან უმაღლესი შეფასება მიიღო და წარდგენილი იყო ვენის კინოფესტივალზე. ნესლიხანმა მის მიერ განხორციელებული როლით მიიღო უამრავი ჯილდო, მათ შორის რუსეთის დედაქალაქ მოსკოვში საუკეთესო მსახიობი ქალის ტიტული. ნესლიხანმა 2006-2007 წლებში მონაწილეობა მიიღო ქართველებისათვის კარგად ნაცნობ სერიალში სტამბოლის ცა, სადაც პარტნიორობა ფახრიე ევიჩს გაუწია. 2015 წლის აგვისტოდან სტარ TV-ზე დაიწყეს ნესლიხანის ახალი სერიალის გადაღებები, სადაც პარტნიორობა ყველასათვის ცნობილმა თურქმა მსახიობმა და მოდელმა ბურაკ ოსჯივიტმა გაუწია. მათმა დუეტმა სატელევიზიო სივრცე დაიპყრო. ის ერთ-ერთი ყველაზე რეიტინგული სერიალი იყო. სერიალი საქართველოში რუსთავი 2-ზე გადიოდა და ის შენი ზოდიაქოს ფერის სახელწოდებით იყო ცნობილი. ნესლიხანისა და ბურაკის ერთობლივი პროექტი საოცრად პოპულარული გახდა და ის არაერთმა უცხო ქვეყანამ შეისყიდა. სერიალმა მრავალი ჯილდო აიღო. 2016 წელს ნესლიხანი გახდა პანტენის სახე და ბრენდის ამბასადორი. ჩაანაცვლა თურქი მსახიობი ბერგიუზელ ქორელი. ნესლიხანი გატაცებულია ხატვით. სერიალ სტამბოლის 2 მხარე და შავი სიყვარული ნესლიხანის პერსონაჟები მხატვრები არიან. სერიალში გამოყენებული ნახატების 80% ნესლიხანის შესრულებულია. ნესლიხანი 2013 წლიდან ურთიერთობაშია თურქ მოდელ და მსახიობ ქადირ დოღულუსთან. მათ ერთმანეთის სერიალ სტამბოლის 2 მხარიდან გაიცნეს და 2013 წლის ოქტომბრიდან ურთიერთობაში არიან. 2015 წლის 15 ნოემბერს დაინიშნეს და 2016 წლის 8 ივლისს დაქორწინდნენ. მათ ქორწილს ესწრებოდა 200 ადამიანი, მათ შორის უამრავი ცნობილი მსახიობი და მოდელი. ქორწილი მიმდინარეობდა ცოცხალი მუსიკის თანხლებით. წყვილი თაფლობისთვის გასატარებლად მალდივის კუნძულზე გაემგზავრა. ნესლიხანისა და ქადირის ქორწილი თურქეთში ყველა დროის საუკეთესო ქორწილად დასახელდა. ნესლიხანის მიმდინარე პროექტი იყო ელჩის ქალიშვილი, თუმცა ჯანმრთელობის მდგომარეობის გამო მოუწია დაეტოვებინა გადასაღები მოედანი. ნესლიხანს გახიზიანებული ნაწლავის სინდრომი დაუდგინდა. თურქულ მედიაში გავრცელებული ინფორმაციით მას ესაჭიროება ოპერაცია.
ექიმები ვერ იძლევიან გარანტიას, რომ ოპერაციის შემდეგ ნესლიხანი ისევ შეძლებს დაატვირთით მუშაობას. ნესლიხანს დაავადება ბოლო რამდენიმე თვე აწუხებდა. ის გადიოდა მედიკამენტოზურ მკურნალობას. გადასაღებ მოედნიდან გავრცელდა არაერთი ფოტო, სადაც მსახიობი თბილად იყო შემოსილი, რადგან სიცივის დროს მას განსაკუთრებით აწუხებდა ტკივილები. დაავადება მისი წონაში კლებაც გამოიწვია. ნესლიხანმა ინსტაგრამზე გამოაქვეყნა შემდეგი სახის პოსტი: "მემშვიდობები ქალს, რომელსაც თამაშისას სხეულის ყველა უჯრედით ვგრძნობდი. ჩემი სხეული არ მაძლევს საშუალებას, რომ გადაღებები გავაგრძელო. იმედი მაქვს, მალე სხვა ისტორიებით შევხვდებით." რაც შეეხება ენგინ აკიურეკს. ენგინ აკიურეკი დაიბადა 1991 წლის 12 ოქტომბერს. წონა 87 კილოგრამი, სიმაღლე 182 სანტიმეტრი. მამამისი ხელისუფლების თანამდებობის პირია, დედა კი დიასახლისი. მას ჰყავს უმცროსი ძმა. აკიურეკმა დაამთავრა ანკარის უნივერსიტეტი 2002 წელს ლინგვისტიკისა და ისტორიის სპეციალობით. ჯერ კიდევ სტუდენტობის პერიოდში ენგინი თეატრმა და სამსახიობო კარიერამ გაიტაცა. 2004 წელს უნივერსიტეტის დამთავრების შემდეგ მონაწილეობა მიიღო შოუში თურქეთის ვარსკვლავი და გაიმარჯვა ნომინაციაში საუკეთესო მსახიობი. გამარჯვების წყალობით ენგინმა მიიღო როლი სერიალში უცხოელი სასიცო, შემდეგ ამას მოჰყვა როლები ფილმში ბედი, შავი გველი, ღრუბლად რომ გადავიქცე. 2010-2011 წლებში ენგინ აკიურეკი გადაიღეს სერიალში უდანაშაულო, სადაც პარტნიორობა ცნობილმა თურქმა მსახიობმა ბერენ საათმა გაუწია. ამ სერიალის პერსონაჟმა ქერემ ილგაზმა აკიურეკს ნამდვილი პოპულარობა მოუტანა, როგორც თურქეთში, ასევე მის საზღვრებს გარეთ. ის ტელეეკრანებზე 2014 წლის მარტში დაბრუნდა ახალი პერსონაჟით, კომისარი ომერ დემირი, სერიალში შავი ფული და სიყვარული, სადაც პარტნიორობა ცნობილი თურქი მსახიობი თურბა ბიუკოსთუმი უწევს. თურქულმა არხმა ATV-მ ისინი წლის საუკეთესო წყვილად დაასახელა. 2015 წელს მან სეულში მოიპოვა საუკეთესო მსახიობი მამაკაცის ტიტული სერიალით შავი ფული და სიყვარული. ასევე 2015 წელს აკიურეკი საუკეთესო მამაკაცის როლის შესრულებისთვის მიიწვიეს ამერიკის შეერთებულ შტატებში ემის დაჯილდოებაზე, თუმცა ემი არ აუღია. 2015 წელს თურქეთში კრისტალ ფარეს დაჯილდოებაზე მოიპოვა ჯილდო. 2020-2021 წლებში მონაწილეობას იღებდა სერიალ სეფერინ ქიზი. სერიალი საქართველოში ცნობილია ელჩის ქალიშვილის სახელწოდებით. ელჩის ქალიშვილში ის ასრულებს სანჯანის როლს, სადაც მას ჰყავს მეორე ცოლი, რომელზეც იძულები დააქორწინებენ. სერიალში მათ არ უყვართ ერთმანეთი, მაგრამ ცხოვრებაში მათი სიყვარული რეალურად შედგა. მათმა ურთიერთობამ მიიქცია მედიის ყურადღება, მხოლოდ 3 კვირას შეძლეს დაემალათ სიყვარული. დღესდღეობით ისინი არ მალავენ ურთიერთობას და ხშირად ხედავენ მათ ერთად. მისი რჩეული თულინ იასქანი არის. დღეისათვის სულ ეს იყო. გმადლობთ მომავალ შეხვედრამდე.